როგორ ხარ პირველ რიგში? Კარგად. Კარგად, კარგად. სავად როგორ გიქცა? გადასარევა. აი ხარ, ვიხარია ამ თქვენი ამოცანაა, რომ რაღაცნაირად მიმიყვანოთ იქამდე სადაც თქვენ მიყვედით. არა, აი ეგ ამოცანა. არა. არა, მოვა. ჩვენ მაგასზე უარი გვაქვს, რა თქმა უნდა, თქვათ აი რაღაცასზე ვიმოქმედოთ, რომ პროპაგანდა და პროპაგანდისტები არ გიყვარს. ხო, აი და მეც ყოფილვარ პირიქით მდგომარეობაში, რომ აი თქვა თუ და ჩემი ვეგეტარიანელი მეგობრები რომ მე ჩიჩინებოდნენ. აი წესით არ უნდა ეჩიჩინო მე. მაგას ვიძახ ხო, აი აზრი არა. არა, იცი მე ჩიჩინებს კი არ ვეუნები. აი ნახე, ცოტა ხნის წინ თქვი რომ მე გამიჭირდა რაციონის შერჭანი. რაღაცნაირად წირათ ვიყავდი. ფანტაზია არ გამიჭირდა რაღაცნაირად. თავიდან გგონია ალბათ რომ ესე ხო? ახლა ხავფიქრობდი რომ ამბობდი რა 2 წელს მე დავიწყე და მაინტერესებს მე წეხობა აზრად მომივი და ეგეც რაღაც და საინტერესო პროფესიონალ ადამიანი. თუ დამიდასტურებს ამას რომ იქნებ, იმიტომ მოგინდა რომ არის სწორად იღებდი იმ ვიტამინებს და რაღაც ნაკლებობის გამო. ნახე, ხო არის ლობიო, სოკო შეიცავს იმ რაღაც ის თვისებები აქვს, რაც თქვა ხორცს და მე არც ერთს არ ვიღებდი და ალბათ აკლდა ძალიან ორგანიზმს და შესაბამისად მომიდა ხორცს. ხო, მაგრამ ხორცს დაანება თავი და აი მარტო რა ძალიან ისეთ მშრალს. ანუ ხო რაღაც პერიოდი ვიყავით ჩვენს ეგრე რა თავიდან ალბათ. ვიყავი როდის იყო? აი ძიებაში. აკლდა ამბავში რა. რო აი რა ჭამოთ, რა ჭამოთ, ხთავინ სანამ რაღაცებს მოიძიებ. მოიწადე სანამ ახან შეგაწყვეტე ბოდიში და როგორ მიხვედით მაგა? რატო გადაწყვეტეთ? აი რა მოიტანა ეს ყველაფერი, საინტერესოა. უფრო ცხოველებისადმი დამოკიდებულებამ გადაგვაწყვეტინა რა აი გამბავი. ანუ ესე სუ მაწუხებდა მეც და მარიამსაც რა. ცხოველების ჭამა და უბრალოდ ხა ეგეთ ძალიან ცუდა ჯერს მართლა და მართლა ეგრეა ცხოველების ჭამა. ეგეც მარტივი გადასაწყვეტიც არ არის რა. თან ჩვენთან ეხლა კიდე ამ ბოლო პერიოდში უფრო შემოდის რაღაც პროდუქტები ისეთი რაც ანაცვლებს რა და მრავალფეროვანი შეიძლება გახადო რა რაციონი. მაგრამ მაინც დიდი გასაქანი არ გვაქვს რაღაც ერთ წრეში უნდა იტრიალო რა და მაგიტო მაინც ცოტა რთული იყო ხო რა. მაგრამ აი რო გითხრა რომ მე ძალიან მიყვარს რა ხორცი რა. ანუ მიყვარს. კი, კი. კე მე მიყვარს. მე არ მაქვს ის რომ აი ფუ და ვერ შევჭამ და აი მე ცუდად ხდები და მაგრამ არ ჭამ. ხო, მაგრამ არ ჭამ. ხო, მარიამს ეგ დაემართა ეს. რთულია. უკვე რომ აი ზიზღია უკვე. ხო, რა. ეგ მინდა რომ დამემართოს, მაგრამ არა, აი ხა წვადიც ძალიან მიყვარს და. იცი რა მაინტერესებს, ვეგეტარიანელები ხარ თუ ვეგანები? ვეგეტარიანელები. ვეგეტარიანები. თუ პესკეტარიანელები. როგორ პესკეტარიანელები? ანუ თევს მიირთმევ. აა, ესე იგი ვეგეტარიანელი. აჰა, და რაც შეეხება არაცხოველებრივი ნიკას, ნიკა როგორ იკვებება? აა, ნიკა მიირთმევ შიგადაშიგ. ანუ იცი რა ჩვენ გვაქვს ესეთი? ხა. არა, სახლში როგორც ცხოვრობთ მე და გიორგი, რასაც ვიკვებებით, იმას ჭამს ნიკაც, ანუ ხორცი არ გვაქვს, ხორცს არ ვამზადებთ სახლში საუკეთესო ნიკასთვის და მოკლედ რასაც ჭამთ, ჭამთ ერთად ყველაფერს, მაგრამ ნიკა დადის ბაღში და იქ თუ სთავაზობენ და თვითონ თუ არს არ ამბობს და ნახე ესეთ ხორულაპრაკებს. ხო, ხო, პროტესტებს რა თქმა უნდა. ხო, პროტესტებს და ეს მე რა უკვე თავის ერთგვარი იქნება. ჩვენ ყოველ შემთხვევაში სახლში ვაცილებთ ის ვიტამინები მივაწოდოთ რა. აკოპს მანდაში. ამაში თუ არ ვილაპარაკებ და ისე ვერ გაიგებენ ჩემ ხო. აი შენ ამში. ხა, რა საყვარელი არის. კოკაკოლა